გამარჯობა ხალხნო. ვემზადები წასასვლელად საქართველოში და თათა თუა გამომიარეს, ეს რა ენაზე ვლაპარაკობ, ხო ვერ იტყვი. თათა ჩემმა მეგობრებმა გამომიარეს, თუა მომაკითხა და დამეხმარა რაღაცა ეტლის ჩამოტანაში და ასე შემდეგ. ასე შემდეგ, ეხლა თათა მეხმარება შოპინგში. ხო და მივდივართ პარკში, რომ ცოტა განვიტვირთოთ, იმიტომ რომ ეს სამზადისი რომ მიდიხარ. თათა გვინდა ეს მე მგონი. რომელი გვინდა, სუქანი თუ გამხდარი? აი, შენ რომელიც გინდა? აი, სუქანი გინდა თუ გამხდარი? ეს ეს. თქვენ რომელი გირჩევნიათ, სუქანი თუ გამხდარი? კაი და ის გვინდა მაშინ. ხო, რომელი? დიფი გვინდა? ღუმუსი აი ეს არა, ეგ არა, ეგ რაღაცა მაიმუნობა დიფებია. წამო, ღუმუსი და მოვრჩით. ეს იყო ჩემი ჩანთა. ჩემი ჩანთა. ეს შემოგიღებ ლამაზად. ლამაზად. სად ეს დავიჭერ და აღარ ჩამოვატოვე. კაი, ჰუმუსი და მოვრჩით, ხო? მეტი არც არაფერი აღარ გვინდა. ხო და წავალთ ცენტრალურ პარკში ცოტა განვიტვირთებით. დასალევი ავიღეთ, ხო? რაღაცა. მე მგონი არაფერი არ არა, წყალი მაინც არ დავლიოთ? წყალი მაინც ხო გვინდა? თუ არა? სასმელს არ ვსვამთ? წყალი გასასვლელშია და აქვე არის ის, რა ქვია, ჰუმუსი. ჰუმუსიც ავიღოთ. Excuse me. აი, ახლავე. რომელი ჰუმუსი გიყვარს შენ? შენ რომელი გინდა? ჩემთვის სულ ერთია. ჩილი არ ავიღოთ, იმიტომ რომ ისინი არ ჭამენ და დანარჩენი. კაი. შავი შოკოლადიც არ ავიღოთ, იმიტომ რომ შეიძლება ვე გული ამერიოს. უი, აი ეს everything bagel არის კარგი. აბა everything bagel. აი ნახე. ო, მშვენიერი. ჩავაგდეთ. კაი და წავედით. და წავედით. აი წავედით პარკისკენ ჰერი ჰერი. ესენი მეტი აღარ გვინდა, ხო? არა, მე მგონი ძალიან ბევრია რა. კაი, წამო check self check-out-ში წავიდეთ. მოვედით. ძალიან ცხელა ნიუ-იორკში, ეს არის ჩვენი გართობა და სასმელი და აი ნახეთ. სუფრა თუა მიკითხა რომ სამწვადე სად არისო და აი თუა დავიჭირეთ ნახეთ თავისი საყვარელი მჟავე კიტრები, თვით გიყვართ კიდე მჟავე კიტრი თუ ასნაირად. და შიო თავისი სკამით მოძრაობს. დიახაც. ხელსაცმელები არ. დიახაც. ხელსახოცები მაქვს ამის ტრაკის. ნო, ძალიან კარგი. და თუ გამოგვადგება. ხო, ხელსანიტაიზერი მაქვს. მე? იყო იდეაში, მაგრამ აღარ არის. ეს რო იქ გადავაკეთებ შეიძლება? რა გინდა შენ? აჰა, შენ პამპერსი თითოეული. მე ასე. რომ მეკითხებით ხოლმე რაზე ვტლიკინებთ. როცა არ გვაქვს ჩართული კამერა. ეს ორი სხვათა შორის ეს ჩემი მეგობრები ეგრევე ჩუმდებიან, როგორც კი კამერა ირთვება. ისე რომ ვერ გააჩუმებ. ისე რომ ვერ გააჩუმებ, ეხლა გაჩუმდნენ და აღარ ყვებიან არაფერს. არა და ლაპარაკობდით, რაზე ვთქვათ, რაზე ვლაპარაკობ? ვლაპარაკობდით კონცერტებზე საქართველოში და აი კანი ვესტი როგორ მოხვდა საქართველოში. რა უნდოდა კანი ვესტს? ხო დააქენსელეს, პარიზში დააქენსელეს, ბრიტანეთში დააქენსელეს, ანუ არც არ გაამართილეს კონცერტი, მერე ბრახდა საქართველოში გამართა. რატომ? იბადება კითხვა, რატომ? მაგაზე და კიდე სხვა ბევრ რამეზე. გაჩუმდნენ, მართლა გაჩუმდნენ. არა, მე უბრალოდ იმას ვამბობ, რომ არც ერთი სიმღერა არა მაქვს. აი, არც ერთი სიმღერა არა მაქვს მოსმენილი. აი, გაქვს მოსმენილი. აი, რატო? სად? ნუ შემთხვევით ალბათ ეგ, მაგრამ არ ვიცი არა, რომ გექნება, ისია გექნება, რა. კი. რაღაცები გექნება მაგისი უეჭველი მოსმენელი. შენც გექნება რაღაცები უეჭველი. ნუ თუას უფრო ვერ გავიხსენებ სახელს. ბალერინები არიან კლიპში. ეგეთიც არის. ერთი არის აი ძალიან წვეტიანი. წვეტიანი. ადამიანების. ხო. დიდი ჯიპი პატარა. ჩვენ შიდა ხუმრობა გვაქვს, წვეტიან კულუს ვეძახით იმ ხალხს, ვინცაც აი რაღაც აი დიდი ჯიპი და პატარა კულტურა აქვს და რაღაცებს რო ატრაკებენ რა ძალიან აი. აი ხო ყველას ეცოდინება რომ წვეტი. არა იცი რა წვეტიანს რო ეძახი ხოლმე მიხვდებიან რომ ან აი. აი რაღაც რო იჭიმება რა, აი რაღაცებს რო იჭიმება და იხლარწება და არაფრის მაქვს ისი რომ აი ჩხუბში წვეტიანი არის, რომელიც აი გაქანდება და აი მე მოიცადე მე და მერე ერთს რო ჩარტყავს და გაიქცევა. ეგ არის წვეტიანი. გაიგე შიო რა ყოფილა? კლიპი რანაირად იყო წვეტიანი. არა, თვითონ არ იწვეტ. ბალერინები შემოდიან და ეს რაღაცები რაღაცნაირი წვეტიანი კლიპი არის. და ტიპიც წვეტიანი, ეხა ი იო. ი ი ხო. ი. არა მე მაგისი მოწონდა. ბოტასები მომწონს ძალიან. ადიდასთან ერთად იყო, ხო? ადიდასთან ერთად იყო, ადიდასმაც გაუშვა. ხო, გაუშვეს, ხო. ადიდასმაც გაუშვა, რაზეც სხვა შორის გული დამწყდა, იმიტომ რომ მაგის ბოტასებიც მომწონდა და მაგისი შლოპანცებიც მომწონდა. რომელია შლოპანცები? ბენდს რო აცვია სულ. აა, ხო. ეს არა ქვია, ხო? უგემრიელესი შლოპანცებია. ხო, შლოპანცი ოღონდ შლოპანცი არის ფეხს რო გაუყიდეს და ეგ არის არა მგონია რომ შლოპანციც სწორი სიტყვა იყოს. ანუ შლოპანცი ქართული სიტყვაა? არა, არა. ჩუსტები. ჩუსტები. არ ვიცი. ქიუსტები. ქიუსტები. სასერიალოა. სასერიალო არის საშინაო ტანსაცმელი. მე საგარეოს პატარა ვიყავი, საგარეოს ვეძახი. საგარეო ტანსაცმელს და საშინაოს ვეძახდი სასრიალოს. იცი რატო? ვიცი. კარგია. იმიტომ რომ გასრიალდებოდი იატაკზე იმითი. დედიკო. სასრიალო. შენ სასრიალო გაცვიე ახლა? ეს სრიალებს? არ აცვია სასრიალო, გამოპიგე. არა, არც იხვები თუ კვეტები თუ არც აქვს სასრიალო არაფერი. მე დაპიდია რომ სასრიალო ღამის. საყვარელია. ღამის ტანსაცმელი ხო არის სასრიალო. ხო. დედიტო რა ხდება? დაიბნა ბოლოში. აი ესე ჩავსკდებით ხოლმე. მე მეტიც შეგვიძლია. მერე ხო მეტიც შეგვიძლია ნამდვილად. მაგრამ აი მე ეს მირჩევნია სიმართლე გითხრათ სადილს. არა, ხო, ნუ არა? გააჩნია, კი, ძალიან კარგია. აი მე მიყვარს შვილო. სად გადავარდი? ბოლო არ უნდა დაგელია. ბოლო არ უნდა დაგელია, ხო, დედიტო. ბოლო რო ვამბობდი და დადივარ, დადიო. და შენ რო იძახდი, არა, სამშობლო სადღეგრძელო უნდა დავლეო, ესე რო იძახდი. და არ იყო სწორი. სამშობლოს და კვატების. ცოტა აგრილდა, გრძნობთ? მე მგონი ცოტა აგრილდა და ეხა მე უნდა ჩავბარგდე, მოგიყვებით რას ვაბარგებ. რა სისულელეები მიმაქვს საქართველოში, ეხა ეს უნდა მოგიყვეთ. მიმაქვს ფაფა. გეგონება, დედაჩემს რატო ღვიძავს? გეგონება ფაფას ვერ ვიშოვიდი თბილისში. რატო? არა, აი რატომ მიმაქვს ფაფა მიმაქვს? რა ხდება? აა კიდე რა მიმაქვს? მიმაქვს რაღაცა ეს დებილობა არა, ნუ ეს სკამი გამომადგება, იმიტომ რომ სახლში აღარ დამჭირდება, რომ სკამი ვიყიდო ბავშვისთვის. ნახეთ? სკამი ძალიან მაღალი ნათქვამია. არა, ნუ ხომ მჭირდება რაღაცა სკამი. სკამია, რა ქნას? სკამია, ხო რა. ეს სკამი სულ მექნება 6 ჩემოდანი. შენ, ოვი, შიო, მე ოვი, შიო და ეტლი. და პლუს ხელის და ანასაც გაქაჩავ. და კიდე ის რა ქვია, მანქანის სავარძელი. შენ მე მიგაქვს ამერიკა. მე მიმაქვს ამერიკა. ოღონდ ეს ისეთი შვება, მერე კიდე რაღაცები მიმაქვს, აი ჩვენი ერთი დაქალი ჯერ არ არის ორსულად, მაგრამ მისთვის მიმაქვს საბავშვო ტანსაცმელი, იმიტომ რომ ერთი წამოსცდა, რომ რა ვიცი, ბავშვი მეყოლებოდა.